britanul coreografiul lui Dasik Andoko, romelit stagame de rovet sepus lideria, șezgundul lui șezat de lume, bizim cone pire, bizim da sahmara, glat tbilisi, opeba, sa stumbrot tbilisi, merio, ci candoko, saromat geleba, britanetis sapce sada, marjanișul lui teatri, saromat geleba, tanertat, arasantarobo, organizație, bizim saromat geleba, cartul teatralul sa zogadobas, inclusiv urihelul de bisperu și tavi antigamut stileba gauziares, cartul ima urobis tinașe, Dasik coreografiul saromat geleba, filmis care da și nicioine bezgabartas. Ჩვენ გვექნება განსაკუთრებული პროგრამა. Საკულებოს თეატრალური წარმოდგენებით გავანებიურებთ. მოხარულნი ვართ, რომ საქართველოში ვიმყოფებით და ქართველ მაყურებელს საინტერესო და დაუვიწყარ სანახაობას ვთავაზობთ. This event is საჩქარულა, რომ ქართულ მაყურებელს ეძლევა საშუალება ნახოს ერთ-ერთი ყველაზე კრეატიული და გამორჩეული თეატრალური დასი ბრიტანეთიდან. სცენაზე თქვენ ნახავთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ადამიანის უსაზღვრო შესაძლებლობებს. ამის ერთ-ერთი მაგალითი იყო ლონდონის 2012 წლის პარაოლიმპიური თამაშებიც. მარჯანიშვილის თეატრში ხვალდაზე, გრასვაძე გამართება წარმოდგენა, შოუ, კენდუკოს შოუ, რომელიც მარტოში წარმოდგენილი იქნება სამი ნოველა, კორეოგრაფიული ნოველა, რომელიც თავისი ხარისხით არის ძალიან საინტერესო შესრულების ხარისხით.